Dato Londaridze, გიტარის მასწავლებელია. ეს არის ლაკები, პირველი, მეორე, მესამე, ოთხი და ასე შემდეგ. გიტარაზე ამჟამად მომზადებული ბავშვები ყავს დაახლოებით 10-11 ბავშვი. სიმღერასთან დაკავშირებით ჩემი ლიო თქვა რამოდენიმე წელია ომღერდი და გიტარა რა თქმა უნდა მეხმარება ამ ყველაფერში. ვოკალიც, სიმღერას და ხასიათს და ყველაფერი ერთად ვფიქრობ, რომ რაღაც ეფექტი უნდა გამოიწვიოს. ნახოთ ეგ როგორ მოხდება ამჟამად. ემოციური ადამიანი ვარ, ბდნა უღელაო. არ ვიცი რატო, მაგრამ აიც. გამარჯობა. აბა გაგვეცანი ჯერ. Dato Londaridze, 27 წლის. რა საქმეანო? გიტარისტი ვარ და ბავშვები მყავს, ამეცადინებ ამჟამად რა არის. ბავშვებს რა სასწავლოთ ხოლმე რა? ნუ ისეთი ქალაქური სიმღერებით და ყველანაირი ჟანრი რა. აი ჩვენ რა შეგვისრულეთ? თქვენ ჩემ ვერსია შეგისრულებთ Wonderwall-ს. Oasis. Oasis is ხომ მიხვდი რა. From about you, the by now that she was somehow well, exactly what I gotta do. I don't believe in none of the feel where I do about you. The back deal, the one that wanna street, so much of fire really had its eyes. I'm sure the seller all before, but you never really had a buy. I don't believe in none of the feel where I did about you. Oh, Dato, Rakai, I have a cartoon from there. Well, as in my garden moments, some maybe you're gonna be the one of says. საკმარისია. თავიდან ვიქნებ გიტარისტები ხო არ არიან ყოველთვის კარგი ვოკალისტები, მაგრამ მე ძალიან შთაბეჭდილი ვიცი, ხოში დავრჩი არც. მე პრინციპში ქართული აღარ მინდა, იმიტომ რომ გაიხარ. მე ხმას ვერ ვიღებ. დიდი მადლობა. და რა რაკენი ეს? ძალიან არ ვიცი. მე გავარეხ, ვიყავი კონცერტზე. დავივიწყე რომ ვარ თბილისში კასტინგზე. იმიტომ რომ გულით იმღერ. აუ რა, ხალხს შეიძლება რომ ხელი ჩამოგაყო. აი. აუ. ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ძალიან კაი იყო მართლა და დარწმუნებული ვარ, რომ ფილარმონიაში გიხილავთ და მსოლობდე გახო. წარმატებები. მე ძალიან დავმუშავე. Datom დაამტკიცა, რომ არამარტო გიტარაზე უკრავს კარგად, არამედ კარგადაც მღერის. ის მეორე ტურშია. არის ჩამოყალიბებული მომღერალი. დაჭდა, დაფშოკა და დავიწყე.